მოგესალმებით, ვაგრძელებთ ჩვენი არქეტიპების ვიდეოების ციკლს და დღეს უნდა ვისაუბროთ ჰერმესზე. ჰერმესი ეს არის მოძრაობის, კომუნიკაციის, სწრაფი ფიქრისა და აზროვნების ღმერთი. იგი მიეკუთვნება ახალგაზრდა ღმერთების კატეგორიას, ის არის მამა ღმერთების ტრიადიდან და არის ერთ-ერთი ყველაზე მეგობრული, როგორც მას აღწერენ, ადამიანებისთვის ღმერთი და იღბლის მომტანი ღმერთი. ძირითადი, ასე ვთქვათ, პლუს დადებითი მხარე არქეტიპული რესურსი, რომელზეც დღეს ჩვენ გავამახვილებთ ყურადღებას და სწორედ ეს არის ჰერმესის ძირითადი მახასიათებელი და თვისება, ეს არის მოძრაობა. მოძრაობა არის ის, რაც ქმნის ჰერმესის როგორც დადებით მხარეებს და თვისებებს, ასევე მის ძირითად ინტერვენციებს. მოუყვეთ თავიდან, ვინ იყო ჰერმესი. ჰერმესი ეს იყო ზევსისა და მაიას შვილი, რომელიც დაიბადა შუადღეს, გამოიგონა ლირა, საღამოს აპოლონს მოპარა ძროხები, ღამე დაბრუნდა თავის აკვანში და ისევ დაიძინა. ეს პატარა მითი ჰერმესის შესახებ, რომელსაც ახლა უფრო დეტალურად აღწერთ, საუკეთესოდ აღწერს ჰერმესის როგორც ღმერთის ხასიათს, მის მოძრავ ბუნებას და აქედან გამომდინარე გვაძლევს მის ყველა დადებით თვისებასა თუ ინტერვენციას. როდესაც დაიბადა ჰერმესი, სულ რამდენიმე წუთში თავისი დაბადებიდან მან შეამჩნია კუ. ამ კუს ბაკანისგან მან გააკეთა ლირა და ამ ლირაზე დაუკრა ისე შესანიშნავად, რომ ამითი ძალიან მოიხიბლა აპოლონი, ანუ ჩვენებურად მეომარი. ამის შემდეგ წავიდა და აპოლონს თავისი გამოქვაბულიდან მოსტაცა ძროხები. ძროხები წამოიყვანა, ისინი ატარა უკუღმა, რათა აპოლონს არეოდა შემდეგ გზაკვალი, როცა ამ ძროხებს გამოედევნებოდა, დამალა, ეს გააკეთა უბრალოდ გართობის მიზნით, შემდეგ დაბრუნდა ისევ აკვანში და ჩაწვა. აპოლონი მიხვდა, რომ ეს იყო ჰერმესის გაკეთებული, რა თქმა უნდა, მიაკითხა მას და უთხრა, რომ დაებრუნებინა მისთვის თავისი ძროხები. ჰერმესმა რასაკვირველია იუარა და მაშინვე უთხრა, რომ არანაირი ინფორმაცია მისი ძროხების შესახებ მას არ ჰქონდა. ამ საქმეში საბოლოოდ ჩაერია ზევსი, რომელმაც თავიდან აპოლონთან ერთად ძალიან ბევრი იცინა ყრმა ჰერმესის ამ ხუმრობაზე და შემდეგ ბოლოს კატეგორიულად უთხრა, რომ ძროხები დაებრუნებინა, რასაც ჰერმესი მაშინვე დამორჩილდა. ამ პატარა იგავით, ამ პატარა მითოლოგიური ამბით ჰერმესის შესახებ, ჩვენ ძალიან ბევრი ინფორმაცია შეგვიძლია გავიგოთ მასზე. პირველ რიგში, რაც უკვე ვახსენეთ, მისი მოძრავი ბუნება და მისი დაუდგრომელი, ასე ვთქვათ, ხასიათი. დაბადებიდან რამდენიმე წუთში ის უკვე მიდის სხვაგან, მიდის აპოლონის გამოქვაბულში და იქიდან იტაცებს ძროხებს. გარდა ამისა, მისი ხასიათი, რომელიც ვლინდება, ასე ვთქვათ, ეშმაკობაში, მისი გონების ძირითადი პარადიგმა, რომელიც არის ის, რომ მოატყუოს სხვები. მოტყუება სწორედ ხშირად, ამიტომ სწორედ ხშირად ხდება ხოლმე ჰერმესის ერთ-ერთი ყველაზე დიდი იარაღი, რომელსაც იყენებს ისე, როგორც თვითონ უნდა, შეიძლება ეს გამოიყენოს უარყოფითად ან დადებითად. მან მოატყუა აპოლონი, ძროხები ატარა უკუღმა, რომ აერია გზაკვალი, თუმცა ბუნებრივი აპოლონი ამ ყველაფერს რა თქმა უნდა მიხვდა. მოძრაობა, რაც გულისხმობს ჰერმესისთვის ახალი ტერიტორიების ათვისებას. ეს არის, ასე ვთქვათ, ერთგვარი რკინის ფარდების გახვრეტა, რომლის მიღმაც ყოველთვის ჰერმესისთვის არის ახალი შესაძლებლობები, ახალი გამოწვევები და ახალი თავგადასავლები. ჰერმესებს ამ მიმართულებით, ჰერმესებს ყველაზე კლასიკურ მაგალითად შეგვიძლია ავიღოთ ყველა დიდი მოგზაური, მარკო პოლო და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ესენი იყვნენ ჰერმესები, რომლებისთვისაც მათი ძირითადი მოთხოვნილება, არქეტიპული მოთხოვნილება იყო, რომ ემოგზაურათ და აღმოეჩინათ ახალი ტერიტორიები მათ შემთხვევაში, თუმცა ბუნებრივია, რომ ჰერმესმა შეიძლება აღმოჩენები გააკეთოს ნებისმიერი სხვადასხვა მიმართულებით. გარდა ამისა, ჰერმესის ბავშვური ხასიათი, რაც გამოვლინდა იმაში, რომ როდესაც ზევსი ჩაერია ამ პრობლემაში, რომელიც აპოლონსა და ჰერმესს ჰქონდათ, მათ ძალიან ბევრი იცინეს ჰერმესის ამ საქციელზე. ჰერმესი არის არქეტიპი, რომელიც პრინცთან ერთად ჩვენ ყავს პირველ კვადრატში, იგი არის ახალგაზრდა არქეტიპი. მუდმივი ბავშვობა არის მისი თანმდევი პროცესი ყოველთვის და ამიტომ ძალიან ხშირად ცხოვრებაში თავის დაძვრენის, რაღაცა სიტუაციიდან გამოსვლის ერთ-ერთ საუკეთესო საშუალებად ჰერმესი ხშირად იყენებს იმას, რომ მას ყოველთვის აგიქვამენ როგორც პატარას და არა როგორც ზრდასრულს. თუმცა ამასთან დაკავშირებით ჩვენ შემდეგ და შემდეგ კიდევ უკეთესად ვისაუბრებთ. საინტერესოა, რომ მიუხედავად იმისა, რომ საზღვრების დარღვევა არის ჰერმესის ერთ-ერთი უდიდესი თვისება, იგი ასევე არის საზღვრების ღმერთიც.
ფაქტიურად იგი არ ღვევს იმ საზღურებს, რომელსაც თვითონვე აწესებს. რაში ეხმარება ჰერმესი ის, რომ არის საზღურების ღმერთი და ძალიან მარტივად შეუძლია ამ საზღურების დარღვევა? ჰერმეს აქვს ერთი განსაკუთრებული და ძალიან კარგი უნარი, რომელიც ეხმარება წინსვლისკენ მიმავალ გზაზე. ჩვენ ვიცით, რომ ყველა ღმერთს ბერძნულ მითოლოგიაში აქვს თავისი სამეფო, დაწყებული ციდან, დამთავრებული ქვესკნელით. ზოგიერთი მათგანი არის დაბლა ჰადესის სამყოფელში, ზოგიერთი მაღლა ოლიმპოზე, ზოგიერთიც კი დედამიწაზე. ყველას აქვს თავისი სამეფო, რომელსაც ისინი საკმაოდ იშვიათად ტოვებენ. არსებობენ მაგალითად ღმერთები, რომლებიც საერთოდ არ ტოვებენ თავიანთ სამყოფელს, რომელიც არის მაგალითად ჰადესი, იგივე შავი მაგი ჩვენებურად. ადამიანები საერთოდ ვერ შედიან ღმერთების სამყოფელში, როგორც წესი. მაგრამ ვინ არის ჰერმესი? ჰერმესი ეს არის ღმერთების მაცნე, ეს არის შიკრიკი. მისი ძირითადი მოვალეობა არის, რომ ღმერთებს შორის ინფორმაცია ატაროს. აქედან გამომდინარე, მან დაისწავლა ასეთი რამ. მას შეუძლია შევიდეს ყველა ღმერთის სამეფოში, ყველა ღმერთის სამყოფელში, გაიგოს იქ რა ხდება და საუკეთესო თვისებები, საუკეთესო გადაწყვეტილებები გამოსავლების სიტუაციიდან, ყველა დადებითი კონტექსტი, რომლითაც ხასიათდება იმ ღმერთის სამეფო, თავისთვის დაიტოვოს, ისწავლოს იქედან ყველაფერი კარგი და წამოიღოს. შესაბამისად, პრობლემების გადაწყვეტაში ჰერმესები ამ მიმართულებით არიან ერთ-ერთი საუკეთესოები. რატომ არის, რომ ჰერმესი არქეტიპულად ყოველთვის ითვლება ეს ყუთის გარეთ მოფიქრალ ადამიანად, ანუ მას ფიქრში არ აქვს საზღვრები. მისი ფიქრი არ არის შემოსაზღვრული. ეს არის სწორედ ამიტომ. მაგალითად, როდესაც ერთი არქეტიპი რაღაცაზე ფიქრობს, რაღაც საკითხია გადასაწყვეტი, ის ყოველთვის მაინც თავისი სამეფოს ირგვლივ ფიქრობს. ესე იგი, თავისი აზროვნება მისთვის ყოველთვის შემოსაზღვრულია იმ სიტუაციით, იმ გარემოებით, იმ აზროვნების პარადიგმით, რომელსაც ის წარმოადგენს არქეტიპულად. მაგრამ ჰერმეს ასეთი სამეფო უბრალოდ არ აქვს. მისი სამეფო არის გზა. მისი სამეფო არის ყოველთვის სამეფოებს შორის მოძრაობა. ამიტომ, როდესაც არის რაღაცა პრობლემა გადასაწყვეტი და მაგალითად ყავს შავი მაგი, ყავს ოსტატი და უნდა გადაწყვიტონ ეს პრობლემა. შავი მაგი წყვეტს პრობლემას თავისი სიტუაციიდან, თავისი სამეფოდან, თავისი არქეტიპული რესურსებიდან გამომდინარე, ოსტატი თავისი არქეტიპული რესურსებიდან გამომდინარე. და ყავს ჰერმესი, რომლის არქეტიპული რესურსიც არის, რომ იცოდეს ერთის რესურსიც და იცოდეს მეორეს რესურსიც. აქედან აიღოს საუკეთესო და მოიფიქროს ისეთი გამოსავალი, მოიფიქროს ისეთი იდეა, რომელიც იქნება აბსოლუტურად უნიკალური. ფაქტიურად იქნება კომბინაცია, ფაქტიურად იქნება კოქტეილი სხვადასხვა ღმერთების ცოდნებიდან აღებული და შექმნილი რაღაცა ახალი და ინოვაციური იდეა. რატომ არის ყველა რევოლუციური პროდუქტი, რაც კი მსოფლიოში გვინახავს, გაგვიგონია დაწყებული ყველაზე ესეთი ასე ვთქვათ, გავრცელებული Apple-დან და ასე შემდეგ, არის რა თქმა უნდა ჰერმესების შექმნილი Steve Jobs-ის ასე ვთქვათ თამადობით. იმიტომ რომ ესენი იყვნენ ადამიანები, რომლებსაც ჰქონდათ გარკვეული ინფორმაციები და ამ ინფორმაციების შეჯერებით შექმნეს რაღაც ისეთი, რაც ყველა სხვა ადამიანისთვის იყო საერთოდ წარმოუდგენელი, რომ შეიძლებოდა ეარსება ასეთ პროდუქტს, სერვისს თუ ყველა სხვა ასეთ რაიმე წამოწყებას. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მახასიათებელი, რომელიც ასევე არის ჰერმესის და კარგად აღწერს მის ბუნებას და აქვს მითოლოგიური სარჩული, ეს არის ჰერმესი როგორც ბავშვების გადამრჩენელი ღმერთი. მითოლოგიურად ჰერმესმა სიკვდილისგან იხსნა დიონისე ორჯერ, არესი, ანუ ჩვენებურად მკვლელი და პერსიფონა, რომელიც იყო მოტაცებული ჰადესის მიერ და ცხოვრობდა ქვესკნელში. რაში გამოიხატება ჰერმესის ეს მითოლოგიური ამბავი დღესდღეობით იმ ადამიანებში, რომელსაც ჰერმესი აქვთ წამყვან არქეტიპად ან თუნდაც განვითარებულ არქეტიპად? ასეთი ადამიანები ხშირად იქცევენ შემდეგნაირად. როდესაც ხედავენ სხვას, რომელიც არის მოწყვლად მდგომარეობაში, ესე იგი მასში ბავშვის ეგო მდგომარეობა არის აქტიური და შეიძლება ამით მის სტატუსს, მის სახელს ან მის რაიმე მსგავს მიადგეს საფრთხე, ჰერმესი ამ დროს მათ ეხმარება და გამოყავს ისინი სიტუაციიდან იმით, რომ მათ აწვდის რაღაცა ტიპის გამოსავალს. აი მაგალითად,
ძალიან ხშირად, როდესაც იკვლევდნენ, ბევრი კვლევა ჩატარდა ამაზე, იკვლევდნენ ადამიანებს, რომლებიც ბავშვობაში იყვნენ მშობლების მხრიდან გარკვეული ძალადობის მსხვერპლი. Და ადამიანები, რომლებიც დაბადებული იყვნენ ჰერმესის არქეტიპით, ან ჰქონდათ ბავშვობიდან აქტიური ეს არქეტიპი, ძალიან ხშირად ავლენდნენ ასეთ პარადიგმას. ხშირად ისინი თავიანთი მშობლების ამ აგრესიულ დამოკიდებულებას საერთოდ არ აღიქვამდნენ ტრამბულად და მაგალითად ფიქრობდნენ, რომ ესენი არ არიან ჩემი ნამდვილი მშობლები და ახლა მე გავდივარ რაღაცა ტიპის გამოცდას, რომელიც უნდა ჩავაბარო. ფაქტიურად ეს იყო მოგონილი ტყუილი, რომლითაც მათი გონება სტრეს მართავდა და გამოძვრებოდა ხოლმე სიტუაციიდან. ჰერმესი ზუსტად ასე ეხმარება ადამიანებს. როდესაც ხედავს ადამიანს, რომელიც ჩავარდნილია რაღაცა ტიპის მოწყვლად მდგომარეობაში, იგი მას სთავაზობს გამოსავალს და ეხმარება მას, რომ მარტივად ამოვიდეს აქედან. ეს ასევე დამოკიდებულია ჰერმესის იმ თვისებაზე, რომ ის არის მოძრაობის ღმერთი. აი რომ წარმოვიდგინოთ დაახლოებით ვერტიკალური წრფე, სადაც დაბლა გვაქვს ქვესკნელი, ანუ ჰადესის სამეფო, შუაში გვაქვს დედამიწა და მაღლა გვაქვს ოლიმპოს მთა, ანუ ზეცა. ყველგან ყავს ღმერთები, ჰერმესის სამეფო კი, როგორც უკვე აღწერეთ, ეს არის სწორედ ეს ვერტიკალური წრფე, რომელზეც იგი მოძრაობს. წრფე არის ჰერმესის სამეფო. როდესაც ჰერმესი ხედავს, რომ ადამიანი თავისი ბავშვის ეგო მდგომარეობის გამო ამ წრფეზე სადმე არის გაჩერებული და მოძრაობა აქვს გაჩერებული, მისი არქეტიპული მთავარი რესურსი, რაშიც ის ძლიერია და მისი, შეიძლება ასე ვთქვათ, მისი მისიაც კი ამ ცხოვრებაში არის, რომ თითქოს ამ ადამიანს ხელი წაკრას, უბიძგოს, რომ გააგრძელონ მოძრაობა. ეს არ გულისხმობს მხოლოდ იმ მდგომარეობას, როცა ადამიანი შეიძლება იყოს ჩავარდნილი ჰადესის სამეფოში, რომელიც არის სევდა, ფონური დეპრესია, ზოგადად დეპრესიულობა და ასე შემდეგ. ეს შეიძლება იყოს პოზიტიურ მდგომარეობაში ჩავარდნილი ადამიანი, რაც შემდეგ უკვე ჩვენთვის ცნობილია როგორც კომფორტის ზონა. ჰერმესი აქედან გამოსვლაშიც ეხმარება ადამიანებს. ისევე როგორც ეხმარება ადამიანებს ქვესკნელში მყოფთ, ესე იგი სევდაში და დეპრესიაში, რომ იქიდან ამოვიდნენ მალე, ასევე ეხმარება ადამიანებს, რომელიც არიან კომფორტის ზონაში, რომ აქედანაც გამოვიდნენ. ესე იგი ჰერმესის მთავარი მისია არის, რომ ადამიანები ამყოფოს მუდმივ მოძრაობაში. მისთვის ცხოვრების მთავარი არსი არის ამაში, ის არის არქეტიპი, რომლის პარადიგმაც ძირითადი და მოთხოვნილება შინაგანი არის, რომ ინფორმაციები, პროდუქტი, სერვისი, ყველაფერი, რაც ადამიანისთვის ფიზიკურად ან არაფიზიკურად არის ხელშესახები, გაიტანოს, ამოძრაოს საზღვრებს გარეთ. ყველაფერი, რაც ეხება მოძრაობას, ეს არის მთლიანად, რა თქმა უნდა, ჰერმესის პრეროგატივა. მას აქვს სწრაფი გონება, რითიც იგი გამოირჩევა სხვა ყველა არქეტიპებისგან, აქვს უნარი, რომ იდეას ჩაეჭიდოს, სიტუაციაში შეამჩნიოს იდეა, რომელსაც სხვა ვერ შეამჩნევს, და ამ სიტუაციიდან, ამ იდეიდან გამოადნოს ყველაზე უფრო საინტერესო შედეგი, ასე ვთქვათ. ჰერმეს ასევე მეორენაირად ეძახიან მერკურისაც, მერკური, რომელიც ასევე არის ვერცხლისწყლის ერთ-ერთი სახელწოდება, და რაც ვერცხლისწყლის ეს თვისებაც ძალიან მიეწერება ჰერმეს. ვერცხლისწყალში, როგორც ვიცით, მეგობრობს ძვირფას მეტალებთან და ასე არის ზუსტად ჰერმესის ხასიათიც. როდესაც იგი ხედავს ადამიანს, არ არის აუცილებელი, რომ ეს იყოს სხვა ჰერმესი, რომელიც მეხმარება რამეში, ან მე როგორც ჰერმესი, რომელიც სხვა ადამიანს ვეხმარები, რომ იყოს სულ მუდმივ მოძრაობაში. ეს შეიძლება იყოს ჩემში არსებული ჰერმესი, რომელიც მე თვითონვე მეხმარება, რომ დავრჩე მუდმივ მოძრაობაში. როგორც ვერცხლისწყალი მეგობრობს ძვირფას მეტალებთან, ასევე ჰერმესიც ადამიანში და საკუთარ თავში მიდრეკილია, რომ შეამჩნიოს ამ ადამიანების საუკეთესო თვისებები. ფაქტიურად შეხედოს ადამიანს, დაინახოს მთლიანი სურათი ამ ადამიანისგან, შემდეგ გამოყოს ოქრო, ვერცხლი, რაც აქვს ამ ადამიანს საუკეთესო თვისებები და დაეხმაროს მას, რომ ეს თვისებები წამოწიოს მაღლა. რატომ? იმიტომ, რომ ადამიანები მოძრაობას ვაგრძელებთ ჩვენი საუკეთესო თვისებების ხარჯზე. თუ ჩვენი რესურსები არის რეპრესირებული და დაწეული დაბლა, ჩვენ მოძრაობა არ შეგვიძლია. ადამიანები აი ამ ვერტიკალურ წრფეზე, რომელზეც წეგამ საუბრობდით, იჭედებიან სწორედ იმის გამო, რომ მათი მთავარი რესურსები, რატომღაც გარკვეული ტრავმების გამო, ბავშვობის მოდელების გამო, ცხოვრების გამო უბრალოდ, რომელიც გაიარეს, არის რეპრესირებული.
მოდის ჰერმესი, ან ჩვენში აქტიურდება ჰერმესი, რომელიც პირდაპირ აქცენტებს გვისვამს ჩვენ ძლიერ მხარეებზე, ჩვენ ძვირფას მეტალებზე, ასე ვთქვათ, კულტივირებს მათ ჩვენში და ამის აქედან გამომდინარე გვეხმარება, რომ გავაგრძელოთ ცხოვრების აი ამ ვერტიკალურ წრფეზე მოძრაობა. ორი მოკლედ ასევე აღწეროთ, როგორი არის ჰერმესი ბავშვობაში. ეს არის სწრაფი ბავშვი, რომელიც ძალიან დამახასიათებელია და სხვა ბავშვებისგან გამოირჩევა ცოტა უხეშად, რო ვთქვათ, მავნებლობით. ეს არის ბავშვი, რომელიც ყოველთვის რაღაც აფუჭებს, ყოველთვის რაღაც აშავებს და ასე შემდეგ. აქ იკვეთება ძალიან საინტერესო მახასიათებელი ჰერმესის, რაც მას ასე ვთქვათ, კვეთს უკვე სხვა არქეტიპთან, ანუ ტრიქსტერთან. ბევრ სკოლაში ჰერმესი და ტრიქსტერი არის გაერთიანებული და მოიხსენიებენ ხოლმე როგორც ერთ არქეტიპს. Ну, უნდა აღვნიშნოთ, რომ იუნგი, რომელიც ითვლება არქეტიპების ერთ-ერთ მთავარ ფუძემდებლად, მის სკოლაში ტრიქსტერი არის ცალკე არქეტიპი, დამოუკიდებელი არქეტიპი, ამიტომ ჩვენც ტრიქსტერს განვიხილავთ აუცილებლად ცალკე, თუმცა ბევრ სკოლაში ტრიქსტერი არის გამოყოფილი როგორც ჰერმესის გამოვლინება. ტრიქსტერი როგორც ჰერმესის უნარი, რაც გულისხმობს რას? როდესაც ჰერმესმა მოიპარა ძროხები და შემდეგ უარყო ამ ძროხების მოპარვა, სწორედ მისი ეს ხასიათი ძალიან ბევრ არქეტიპულ სკოლაში არის განხილული როგორც ტრიქსტერი, ესე იგი როგორც მასხარა. ის ხშირად ტყუის, ასევე ის არის ქურდების, მატყუარების და სხვადასხვა ავაზაკების მფარველი ღმერთიც არის მათ შორის ჰერმესი. ის ხშირად მიდრეკილია იმისკენ, რომ მოიტყუოს იმისთვის, რომ მიიღოს სარგებელი. მიიღოს ის რაც უნდა. ასევე არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ ისევე როგორც დიონისე, რომელზეც ჩვენ წინა ვიდეოში ვისაუბრეთ, ჰერმესიც არის არქეტიპი, რომელიც მთლიანად ორიენტირებულია აქ და ახლა ცხოვრებაზე, ესე იგი იმ სიტუაციაზე, რომელშიც აქ და ახლა იმყოფება. შესაბამისად, მისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ზუსტად მიიღოს ის, რაც იმ მომენტში ჭირდება და ამისთვის მისი ერთ-ერთი დიდი იარაღი სწორედ არის ტრიქსტერი. მოიტყუოს დააშავოს თუნდაც რაღაცა იმისთვის, რომ სურვილი, რომელიც იმ მომენტში აქვს, აუცილებლად დაიკმაყოფილოს. მაგრამ ჰერმესი, როგორც უკვე აღვნიშნეთ, არის ახალგაზრდა ღმერთი, მუდმივი ბავშვი, მუდმივად ახალგაზრდა, რის გამოც მისი ასეთი ტრიქსტერული მავნე ხასიათი, როგორც წესი, მშობლებისგან და უფროსებისგან არის ყოველთვის ნაპატიები. და ეს არის ასევე ძალიან დიდი ნიშანი ჰერმესი, ბავშვი ჰერმესის საცნობად. ეს არის ბავშვი, რომელიც ყოველთვის რაღაც აშავებს, მაგრამ ყოველთვის ასე ვთქვათ, შერჩება ხოლმე. რასაც ვერ ვიტყვით სხვა არქეტიპის ქვეშ დაბადებულ ადამიანებზე, თუნდაც დასრული არქეტიპის ქვეშ დაბადებულ ადამიანებზე, რომლებიც ბავშვობაში თუ რამე დააშავეს, აუცილებლად ამის გამო დაიშჯებიან, მათ აქვთ ესეთი ემოციური მდგომარეობა ჰერმესისგან განსხვავებით, რომ თითქოს ისინი იღებენ კიდევაც ამ სასჯელს. ჰერმესი არასდროს არ იღებს სასჯელს. შენ შეიძლება მას ჯი, მას ეჩხუბები, ეუბნები, რომ ეს არ უნდა გაეკეთებინა, რომ ცუდად მოიქცა, მაგრამ ხვდები, რომ კიდე გააკეთებს. ხვდები, რომ ამას ტყუილა აკეთებ. ხვდები, რომ მას სხვანაირად არ შეუძლია, რომ იმოქმედოს, საიდანაც ჩვენ მივდივართ ერთ-ერთ უდიდეს მომენტზე, ასე ვთქვათ, ტრიქსტე ჰერმესი ბავშვის აღზრდის საკითხში, რაც ეხება იმას, რომ ყველაზე ცუდი, რაც მშობელს შეუძლია რომ გაუკეთოს ჰერმეს ბავშვს, არის რომ ის დასაჯოს. დასჯა ჰერმესისთვის ეს არის საზღურებში მოქცევა. და ჰერმესი, როგორც ღმერთი, რომელიც მუდმივად არღვევს საზღურებს, მისთვის დასჯა, ანუ საზღურებში მოქცევა არის ფაქტიურად, რომ მას წავართვათ მისი უდიდესი პოტენციალი. რაშიც მდგომარეობს მისი არქეტიპული სიძლიერე, რომ მუდმივად დაწესებული წესების გარეთ ითამაშოს, დასჯა, ანუ ამ წესებში მოქცევა და მისი შემოსაზღვრა არის ფაქტიურად მისი არქეტიპული მკვლელობა. იგი შეიძლება ამითი გახდეს, არ ვიცი, დამჯერი შვილი მაგალითად, რაც ყველა მშობლის სურვილი და მისწრაფება, მაგრამ უნდა ვიცოდეთ, რომ ამ დროს შეიძლება აღკვეთოთ დაუშვათ რაღაცა მისი მიდრეკილებები, რომელიც შეიძლება არ იყოს როგორც მშობლისთვის ჩვენთვის სასურველი, მაგრამ უნდა ვიცოდეთ, რომ ამით ვკლავთ მის რესურსებსაც. ამით ვკლავთ იმ უდიდეს გამოგონებებს, რომელიც შეიძლება მან ცხოვრებაში გააკეთოს. თუ მან არ დაარღვია საზღვრები, თუ მისი აზროვნება ყუთის ფარგლებს და ჩარჩოებს არ გასცდა,
იგი ვერასდროს ვერ შევა თავის რესურსში და ვერასდროს ვერ შეძლებს რომ იყოს ისეთი კრეატიული ინოვაციური სიახლეებისადმი მიდრეკილი. სიახლე რა არის, ხო? სიახლე არის სწორედ ის, რომ გახვიდე საზღვრებს გარეთ და აღმოაჩინო იქ ახალი შესაძლებლობები და ახალი, ასე ვთქვათ, ამოცანები, რომელსაც შემდეგ შეასრულებ. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ დასჯის ასპექტი უნდა იქნეს გათვალისწინებული ჰერმეს ბავშვთან. ჰერმესებთან გამოსაყოფად ასევე მნიშვნელოვანია ერთი საინტერესო ასპექტი, რომელიც გულისხმობს მათ ურთიერთობას წიგნებთან და ზოგადად შემეცნებასთან. ჰერმესებისთვის ეს ხშირად ხდება ხოლმე აქილევსის ქუსლი, იმიტომ რომ არქეტიპები, ჩვენ ვიცით, რომ ეს არის დნმ-ური ინფორმაცია. ეს არის ინფორმაციები, რომელიც დაგუყვება დაბადების დროს თან. ჰერმესი, როდესაც ადამიანი იბადება ჰერმესის არქეტიპით, ეს ნიშნავს, რომ მის წინაპრებში, მის დნმ-ში ჰერმესის არქეტიპი იყო ბევრი. თუმცა წინაპრები ბევრი არ ყავდა ჰერმეს წარმომადგენლები, ალბათობა იმისა, რომ ის დაიბადოს ჰერმესად, რა თქმა უნდა, ბუნებრივი არსებობს, მაგრამ შედარებით დაბალი. ჰერმესი იყო ინფორმაციის ღმერთი. შესაბამისად, როდესაც ადამიანი იბადება ჰერმესის არქეტიპით, მას რაღაც ცოდნების სამყაროს შესახებ იმ თავითვე დაღყვება თან. შესაბამისად, რაღაცები, რასაც სხვა ადამიანები სწავლობენ წიგნებიდან, ჰერმესმა უკვე იცის. რაც გამოიხატება მის ხასიათში შემდეგნაირად. რაღაცა ინფორმაციები, რომელიც მან შეიძლება მიიღოს სხვა ადამიანისგან, ჰერმესებს ხშირად აქვთ შეგრძნება, რომ თითქოს ეს მათ უკვე იცოდნენ. თითქოს მათ ორგანიზმში არის დაგროვილი რაღაცა ინფორმაციები, რომლებიც პატარა შეხების თანავე აქტიურდებიან. ამიტომ მათთვის რთულია კონცენტრაცია. კონცენტრაცია არის ერთ-ერთი უდიდესი პრობლემა ჰერმესების. ისინი რომ დასხდნენ და რაღაცა ინფორმაცია მიიღონ წიგნებიდან, შემეცნებით უბრალოდ გამოიყენონ თავიანთი ჰეფესტო ანუ ოსტატი, რომელზეც ჩვენ მომავალში ვისაუბრებთ, ეს არის სწავლის რაღაცა საკითხში დაოსტატების თავარი არქეტიპი, ეს მათთვის არის უდიდესი პრობლემა, იმიტომ რომ ისინი ჯდებიან, იწყებენ რაღაცა ინფორმაციის მიღებას, რომელზეც აქვთ შეგრძნება, რომ უკვე იციან. ამის ვერბალიზება მათთვის რთულია, მაგრამ აუცილებელი. ამიტომ ძალიან სასურველია და რეკომენდებული არის ყოველთვის, რომ ჰერმესმა იმუშაოს ოსტატზე და იმუშაოს აპოლონზე, რომელზეც ახლა ვისაუბრებთ, რათა ეს ინფორმაციები, ეს არის ხშირად მახე ჰერმესისთვის. იმიტომ რომ მას აქვს შეგრძნება, რომ რაღაც იცის, მაგრამ ეს რაღაც იცის მხოლოდ შეგრძნების დონეზე. ამისი ვერბალიზება, ამისი გადმოცემა მათ ძალიან ხშირად უჭირთ ხოლმე. ვისაუბროთ ასევე ცოტა ჰერმესის ურთიერთობებზე, როგორც საპირისპირო სქესთან, ასევე მეგობრებთან, მამაკაცებთან. ქალებისთვის ჰერმესი არის ცოტა პრობლემური არქეტიპი, რა თქმა უნდა, ისევ და ისევ თავისი მოძრავი ბუნებიდან გამომდინარე. მისთვის ქალი ყოველთვის არის ახალი თავგადასავალი, გზა, რომელიც უნდა გაიაროს, ოღონდ აუცილებლად უნდა გაიაროს, იქ არ უნდა დარჩეს. ჰერმესისთვის პრობლემაა, ჰერმესისთვის შეუძლებელია სტატიკურ მდგომარეობაში ყოფნა. როგორც კარიერულად, როგორც განვითარების გზაზე, როგორც ცხოვრებაში, რა თქმა უნდა, ასევე ურთიერთობაში. ჰერმესები ამიტომ არიან ადამიანები, რომლებიც თითქოს ესეთი მოუხელთებელ შთაბეჭდილებას ტოვებენ. ესენი არიან ადამიანები, რომლებიც თითქოს სულ სადღაც ეჩქარებათ, სულ მოძრაობაში არიან. ყველას ყავს გარშემო ასეთი ადამიანები, რომლებიც ყოველთვის რაღაცას ეძებენ, სადღაც ეჩქარებათ და ასე შემდეგ. ეს ნუ ბუნებრივ არნიშნავს იმას, რომ ჰერმესები ყველა შემთხვევაში ურთიერთობებში ცუდები არიან. ისინი რა თქმა უნდა სხვა არქეტიპების დამატებით თავიანთ ამ ინტერვენციას იხსნიან და ამაზე მუშაობენ, თუმცა კლასიკური ოჯახი, როგორც დღეს ის ჩვენთვის არის ცნობილი, ჰერმესისთვის რთულია და მათ უჭირთ ასეთ ოჯახში გაჩერება. თუმცა როდესაც პარტნიორისგან მათ აქვთ ხელშეწყობა, შეიძლება ისინი მოექცნენ ფაქტიურად ამ ოჯახის სიტუაციის ქვეშ, იმიტომ რომ თუ პარტნიორი არის, რომელსაც ესმის, რატომ შეიძლება წავიდეს ჰერმესი სხვა ქალაქში და დაყოს იქ ორი თვე და შემდეგ დაბრუნდეს ისევ ოჯახში, თითქოს აქ არაფერი მომხდარა, ასეთ ურთიერთობაში ჰერმესი ბედნიერია. ჰერმეს არ შეუძლია იყოს ისეთი რუტინული ურთიერთობაში და თანაცხოვრებაში, როგორიც არის მაგალითად მეომარი აპოლონი. მას სჭირდება თავგადასავლები, მას სჭირდება ახალი გამოცდილებები, მას სჭირდება, რომ
მიიღოს სხვადასხვა ემოციები, რომელსაც იმ ოჯახში, იმ გარემოებაში, თუნდაც იმ მეგობრებთან ვერ იღებს. ამიტომ მისი მოძრავი ხასიათი, მისი მუდმივა თავგადასავლებისკენ სწრაფვა, ხშირად ხდება ხოლმე მისი კრიტიკის საფუძველი როგორც მეორე ნახევრისგან, ასევე შვილებისგან, მშობლებისგან და ასე შემდეგ. რაც შეეხება მეგობრულ ურთიერთობებს, ჰერმეს როგორც წესი ყავს რამდენიმე სამეგობრო წრე, რომლებიც ერთმანეთისგან აბსოლუტურად განსხვავდებიან ინტერესებით. ესე არიან სამეგობროები, რომლებიც ხშირად ერთად ვერძოვენ, ასე ვთქვათ, ეს ორი სამეგობრო რო ერთმანეთს შეხვდეს, ვერ გაუგებენ ერთმანეთს, მაგრამ ჰერმეს აქვს ამისი უნარიც. მას აქვს უნარი ადამიანების ჯგუფები, რომლებიც ინტერესებით, რაც რასაკვირველი არქეტიპულია, განსხვავდებიან ერთმანეთისგან, მოახდინოს მათი ინტეგრაცია. ესე იგი, დაარღვიოს აქაც საზღვრები. ამიტომ ჰერმესები ხშირად გამოირჩევიან ამით, რომ ყავთ რამდენიმე სამეგობრო წრე, რომლებიც ერთმანეთისგან არის აბსოლუტურად განსხვავებული, ესბით მათიც, ფაქტიურად ამ სამეფოშიც ესმით სიტუაცია, ამ სამეფოშიც ესმით სიტუაცია და არქეტიპულად მიდრეკილი არიან იმისკენ, რომ ამაც საერთო ინტერესები, როგორც ჩვენ ვერცხლის წყალზე ვისაუბროთ, გამოყონ ამ სამეგობრო წრის საუკეთესო თვისებები, გამოყონ ამ სამეგობრო წრის საუკეთესო თვისებები და მოახდინონ მათი ინტეგრაცია. ანუ ესენი ფაქტიურად დაამეგობრონ, ასე ვთქვათ, ერთმანეთთან. ჰერმესის, ახლა რომ გადავიდეთ ნელ-ნელა უკვე მის ფსიქოლოგიურ პრობლემებზე და ზოგადად პრობლემებზე, ერთ-ერთი გამორჩეული პრობლემა, ალბათ ყველაზე უფრო გავრცელებული, რომელიც ჰერმეს შეიძლება კონდეს, ეს არის გაგიკვირდება და ასევე მისი მოძრავი ხასიათიდან გამომდინარე. მათ უჭირთ კონცენტრაცია ამოცანაზე, რის გამოც შეიძლება ჰერმესმა აღმოაჩინოს, რომ 50 წლის ასაკში ცხოვრობს თინეიჯერივით. ეს შეიძლება არ გულისხმობდეს იმას, რომ მას არ ვიცი, აქვს რაღაცა მიდრეკილებები, რომელიც არის თინეიჯერული და არის ბავშვური, ეს ბუნებრივია, იმიტომ რომ ჰერმესი ახალგაზრდა არქეტიპია, მაგრამ მან შეიძლება 50 წლის ასაკში აღმოაჩინოს, რომ არ აქვს სტაბილური შემოსავალი, არ აქვს სტაბილური სამსახური, დამოკიდებულია ვიღაცაზე, რომ კონდეს კეთილდღეობა და ასე შემდეგ. რატომ? იმიტომ რომ მათ უჭირთ კონცენტრირება რაღაცაზე, რომ ამ რაღაცაში მიაღწიონ წარმატებას. ამისთვის მათ აუცილებლად სჭირდებათ სხვა არქეტიპები, რომელზეც ახლა უკვე ჩვენ გადავალთ და ვიტყვით, რომელი არქეტიპები არის, რომელიც ჰერმეს ეხმარებიან იმაში, რომ მიაღწიონ მიზანს. არ გაეფანტოთ ყურადღება, გააკეთონ კონცენტრაცია რაღაც ამოცანაზე, რომელიც მათ მოუტან წარმატებას. იმიტომ რომ ეს არის მათი ერთ-ერთი ყველაზე უფრო დიდი სირთულე. ორი არქეტიპი, რომლებიც ჰერმესისთვის არის სასურველი, რომ განევითაროს, ესენი არიან მეომარი, ანუ აპოლონი და მეფე, ანუ ზევსი. პირველ რიგში აპოლონი მითოლოგიურად, თუ გახსოვთ, როდესაც ჰერმესმა მოიპარა ძროხები, აპოლონი მაშინვე მიხვდა, რომ ეს ძროხები იყო ჰერმესის მოპარული. ჰერმეს და აპოლონი შეიძლება აღწეროთ და გავიგოთ, როგორც ერთმანეთის საპირისპირო არქეტიპები, როგორც მედლის ორი მხარის არქეტიპები. ჰერმესი, რომელიც ერთი მხრივ არის ძალიან კრეატიული, და აპოლონი მეორე მხრივ, აპოლონი, რომელიც არის ძალიან რაციონალური და ძალიან სტატისტიკური და მათემატიკური. ამიტომ ჰერმესი ხშირად იტყუება იმისთვის, ატყუებს არამხოლოდ ცხვებს, ჰერმესს აქვს უნარი, რომ საკუთარ თავსაც მოატყუოს. მაგალითად, დაისახოს რაიმე ამოცანა, დაიწყოს ამ ამოცანისკენ სვლა და შემდეგ თავისი თავიები მოატყუოს იმაში, რომ გაუჩნდა რაღაცა სხვა ამოცანა და მიაქციოს უკვე ამას მოჭარბებული ყურადღება. ამას ყოველთვის შეამჩნევს ჰერმესშივე საკუთარი აპოლონი. ესე იგი, ჩვენში, როგორც ჰერმესში, ჩემივე აპოლონი შეამჩნევს იმას, რომ ეხა ჩემ ჰერმეს კონცენტრაცია დააკლდა. ჩემ ჰერმეს სჭირდება რუტინა, სჭირდება იმ ამოცანის შესრულება და იმ მიზნისკენ სვლა, რომელიც აირჩია. ამოცანების არჩევაში და მიზნების არჩევაში ჰერმესი შეუდარებელია. მისკენ მიმავალ გზაზე ჰერმეს შეიძლება გაუჩნდეს ახალი მისწრაფება, გაუჩნდეს ახალი ამოცანა, რომლისკენ წასვლასაც უკვე აღარ დაუშვებს მეომარი. მეომარი ყოველთვის ხვდება, როდის აშავებს ჰერმესი, რასაც აქვს აბსოლუტურად მითოლოგიური სარჩული. ჰერმესმა ყოველთვის იცის, უბრალოდ აპოლონმა, ანუ მეომარმა ყოველთვის იცის, როდის ეშლება რაიმე ჰერმეს და როდის ჭირდება ფაქტიურად ცოტა მოკაჩვარო დაუბრუნდეს ისევ თავის საწყის პოზიციას. ასევე მეორე არქეტიპი, რომელზეც ჰერმესებმა უნდა იმუშაონ და არის ძალიან სასურველი, ეს არის ზევსი, ანუ მეფე, რაც გულისხმობს იმას, რომ ჰერმესმა
თავის თავში გამოიმუშაოს დამკვირვებელი თავი. დააკვირდეს თავის თავს. ერთი ვარიანტი. როგორც უკვე ხა რასაც აპოლონზე საუბრობდით სინამდვილეში ჰერმესის მთავარი ინტერვენციიდან გამომდინარეობს მისი ეს პრობლემები და მისი მოძრავი ხასიათის გამო. ის ყოველთვის გადაუხევს ხოლმე ამოცანას და ეს ხდება მისი ინტერვენცია წარმატებისკენ მიმავალ გზაზე. ამიტომ ერთის მხრივ აპოლონი, რომელიც ამას თოკავს და ხვდება ჰერმესი, როდის გარბის და აჩერებს და მეორე მხრივ ზევსი, რომელიც არის დამკვირვებელი არქეტიპი, ის არის მამაღმერთი, მისი ძირითადი პარადიგმა აზროვნების არის, რომ სურათი დაინახოს შორიდან. ესე იგი, თუ ჰერმეს თავის თავში განივითარებს ზევს, მას ექნება შესაძლებლობა, რომ გამოვიდეს თავისი თავიდან დისოცირებულად, ესე მთის წვერიდან, მაღლიდან დახედოს იმ სიტუაციას, სადაც თვითონაც არის და მის გარშემო რა თქმა უნდა სხვა ადამიანები, შესაძლებლობები, შანსები და ასე შემდეგ, აირჩიოს საუკეთესო გზა წასასვლელად და შემდეგ წავიდეს იქით. გარდა ამის, ასევე ზევსის ასპექტი კიდევ რატომ არის მნიშვნელოვანი ჰერმესისთვის. ჰერმესი არის მეამბოხე. მაგრამ ჰერმესის მეამბოხეობა არის ძალიან საინტერესო, იმიტომ რომ ჰერმესი არ არის მეამბოხე სხვა ადამიანების გამო და სხვა ადამიანების მიმართ. ის ამბოხს უცხადებს თავის თავს. და როგორ გამოიხატება ეს? ჰერმესი არის საზღვრების ღმერთი, რომელსაც თვითონ არ ღვევს. ფაქტიურად თავის დაწესებული წესების წინააღმდეგ მიდის. ის არ არის არქეტიპი, რომელიც ზევსის, ან რომელიმე სხვა ღმერთის დაწესებულ წესებს არღვევს. ის არღვევს საკუთარ დაწესებულ წესებს. ამიტომ თუ იგი გამოიმუშავებს და რა თქმა უნდა იმის გამო, რომ იგი არღვევს წესებს, ის არ ცნობს ავტორიტეტებს. სწორედ ამაში მდგომარეობს მისი მეამბოხე ხასიათი. მაგრამ ავტორიტეტი, რომელიც მან უნდა ცნოს და რომელსაც არ ცნობს, არის საკუთარი თავი და არა რომელიმე სხვა ადამიანი ან სხვა გარემოება. ავტორიტეტი, რომელიც პრობლემურია ჰერმესისთვის, შეგრძნება, რომ დაარღვიოს რაღაც წესები, ჰერმესმა ყოველთვის უნდა იცოდეს, რომ ეს წესები არის თავისივე. თუ მას ავტორიტეტთან აქვს პრობლემა, ეს ნიშნავს, რომ ის საკუთარ თავს არ აღიქვამს როგორც ავტორიტეტს. თუ ის თავის თავში კულტივირებას მოახდენს ზევსის, ის თავის თავს დაინახავს როგორც მეფეს და ფაქტურად დაემორჩილება თავის თავს. რატო იყო მითოლოგიურადაც ასე? იმიტომ რომ როდესაც ჰერმესმა მოიპარა ძროხები, მივიდა ზევსი, არაფერი არ უთხრა, უბრალოდ ცოტახანი იცინეს ჰერმესის საქციელზე და შემდეგ ყოველგვარი ახსნა განმარტების გარეშე, ყოველგვარი დასჯის გარეშე უთხრა, უბრალოდ გამოეჩინა ძროხები სად იყო. ჰერმესმა აღიარა ეს ზევსის ავტორიტეტი, აღიარა თავის თავში ეს ზევსი და ულაპარაკოდ დაუბრუნა აპოლონს ძროხები. ამის გამო ერთ-ერთი უდიდესი ფსიქოლოგიური პრობლემა, რომელიც ჰერმესებს ექვნებათ ხოლმე, ეს არის საკუთარ თავში შენივე ავტორიტეტის აღიარება, რომელიც შეიძლება ასე ვთქვათ, რომ უდიდეს ნახტომს აძლევს ჰერმესებს წინსვლისკენ მიმავალ გზაზე. ასევე ჰერმესის ერთ-ერთი საინტერესო გამოვლინება, რომელზეც კიდევ შეგვიძლია ვისაუბროთ, ეს არის სულების გიდი ჰადესის სამყაროში. ჩვენ როგორც ვიცით, ჰერმესის ერთ-ერთი ფუნქცია ასევე იყო, რომ როდესაც ადამიანი გარდაიცვლებოდა, იგი მის სულს წაიყვანდა და მიაბარებდა ჰადეს ქვესკნელში. შესაბამისად, ძალიან ხშირად ჰერმესები ინტერესდებიან სპირიტუალიზმით, ინტერესდებიან ცხოვრებით სიკვდილის შემდეგ, ძალიან ხშირად სტუმრობენ ჰადესის სამეფოს, ემოციურად ბუნებრივია, იქიდან ამოაქვთ ინფორმაციები და შემდეგ თავენტი კომუნიკაციების უნარის დახმარებით ამას უზიარებენ სხვებს. ასე რომ სპირიტუალიზმი, ფსიქოლოგია, რაც არის სულის მეცნიერება, ძალიან ახლოს არის ჰერმესებთან, ინტერესდებიან ხშირად ამით, იმიტომ რომ მითოლოგიურად ხშირად სტუმრობენ, ასე ვთქვათ, სულების სამყოფელს. თანამედროვე ცხოვრებაში ჰერმესები არიან ძალიან კარგი ყველაფერში, რაც ეხება კომუნიკაციებს, ყველაფერში, რაც ეხება ასევე თუნდაც ფსიქოლოგიას, რატომ? იმიტომ რომ ჰერმესი როგორც დამხმარე სულის მითოლოგიურად შეიძლება იყოს ძალიან კარგი ფსიქოლოგი, რომელიც ადამიანს ეხმარება იმოგზაუროს თავის ემოციებში. ჩავიდეს დაბლა სევდაში, ავიდეს მაღლა ბედნიერებაში და ასე შემდეგ. გარდა ამისა, ყველაფერი რაც ახება კომუნიკაციებს, ეს არის ძირითადად გაყიდვები, მარკეტინგი, ბრენდინგი, პროდუქტის შეფუთვა, მისი მიწოდება ადამიანებისთვის და ასე შემდეგ. გაყიდვებთან და კომუნიკაციებთან ერთად, ასევე ერთ-ერთი ძირითადი მიმართულება და ერთ-ერთი სიძლიერე, რაც ჰერმესს ახასიათებს, ეს არის მისი გამომგონებლური უნარი,
როგორც ჩვენ უკვე აღვნიშნეთ ვიდეოში, ყველა პროდუქტი, რომელიც არის ინოვაციური, არის რევოლუციური, დიდწილად არის სწორედ ჰერმესების შექმნილი და ჰერმესების გამოტანილი სააშკარაოზე. ამას აქვს ასევე მითოლოგიური სარჩული, იმიტომ რომ როდესაც ჰერმესი დაიბადა, თავიდან ის არაფრის ღმერთი არ იყო, იმდენად ახალშობილი იყო და ფაქტობრივად ახალშობილმა დაიწყო უკვე მოქმედება, ჯერ არაფრის ღმერთი არ იყო და რო დაიბადა რამდენიმე წუთში კუსგან გამოიგონა ლირა. ამ ლირაზე დაუკრა, ეს ძალიან მოეწონა აპოლონს, ანუ მეომარს, და სთხოვა რომ ეჩუქნა მისთვის ეს ლირა. სამაგიეროდ კი მისცა ყველაფერი, რისი ღმერთით შემდგომში უკვე გახდა ჰერმესი. ამას მივყავართ ჩვენ ერთ საინტერესო დასკვნამდე და მნიშვნელოვან დასკვნამდე ჰერმესის ფსიქოტიპში, რაც გულისხმობს იმას, რომ ძალიან ხშირად ჰერმესები თავიანთ სტატუსს, ყველაფერს რაც გააჩნიათ, მიაღწევენ ხოლმე თავიანთი გამოგონების წყალობით. ესე იგი, გამომგონებლობა არის ერთ-ერთი ძირითადი, ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი უნარი, რომელიც ჰერმესს გააჩნია. მას შეუძლია შექმნას რაიმე პროდუქტი ან სერვისი, ისეთი, რომელზეც თვით ღმერთიც კი ვერ დაფარავს თავის გაკვირვებას და მზად იქნება, რომ ამ გამოგონების სანაცვლოდ ჰერმესს მისცეს ყველაფერი, რასაც კი იგი მოითხოვს. ასევე ძალიან ხშირად ჰერმესს ადარებენ ხოლმე მათ შორის იესო ქრისტესაც, რაც გულისხმობს იმას, რომ როგორც იესო ქრისტემ ადამიანებს ამცნო და მოუტანა ამბავი იმის შესახებ, რომ ცხოვრება სიკვდილის შემდეგ არსებობდა, სწორედ ასევე ჰერმესი მოგვიტანს ხოლმე ადამიანებს რაღაც პროდუქტს, რაღაც იდეას, რაღაც ღირებულებას, რითიც მოახდენს ადამიანში რევოლუციას, გადაატრიალებს მის გონებას და დაამყარებს ახალ მსოფლიო წესრიგს. პრინციპში ეს იყო ყველაფერი, რისი თქმაც მინდოდა ჰერმესის შესახებ. ერთმანეთს შევხვდებით მომავალ კვირაში და უკვე გადავალთ მეორე კვადრატზე, რომელიც არის ინტუიციისა და ოსტატობის კვადრატი და ვისაუბრებთ უკვე შემდეგ არქეტიპებზე.